მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხისტუმ რებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე მიგიყვანთ თუ არა ეს გზად აზრამდე. ვნახოთ აბა, ყველას ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი, ხო? ყველანი ვმოძრაობთ აი ამ რაღაცა ჩვენი ამ მიზნის ასრულებისთვის. ვნახოთ, თქვენ ეს კურსი, ეს გზა მიგიყვანთ თუ არა აზრამდე. Darșit videos bolom de miguret mis minet și libat că vezi rezonir de ses ambavi, es informații, es situația. Agretu e gamo iteret taro sarhi visa zarga mogit eria tromar gamo gcet aiseti taro sajaro gash lepi. Tkven rogor gxedat. Ho, martla taro gash leba skemis mihedvit. Hut pozițiat. Pirveli. Tkven meore tkveni survili mizani tkveni moțodeba mesame gazvalebt es gza vigatsisvis shelba rtuli igos es gza da aseti shekitva chavrte gazvalebt es gza meotxe ratom vertsvlit mas tu gazvalebt ragishlit khels ragzas ktavazobt samqaroaba ai ese ragzas ktavazobt da bolos ara ar gvinda meti Da, ვიწყოთ პირველი, თქვენ როგორ ჩანხართ. Ესე იგი ვსაუბრობთ რაზე, მიგიყვანთ თუ არა ეს გზად აზრამდე. Მე ამ დასათაურებით ერთი ვიდეო ჩაწერილი მაქვს უკვე, მაგრამ მაშინ რა ინფორმაცია მოვიდა არ მახსოვს. Ვნახოთ აბა ეხლა რა ინფორმაცია იქნება. Ესე იგი, თქვენ როგორ ხედავთ, მიგიყვანთ ეს გზად აზრამდე, როგორ ხედავთ თქვენ ამ გზაზე. თქვენ ჩანხართ ასე აქტივობაში, წვალებაში. Წელში გაწყვეტამდე ადამიანი რომელიც ცდილობს რომ მიიყვანოს ეს თავისი დასახული მიზანი შეიძლება ეს იყოს პირადი ურთიერთობა შეიძლება ეს იყოს კარიერა ბიზნესი ფინანსები შეიძლება ეს იყოს რაღაცა დაწყებული მკურნალობა ან თქვენი ჩანაფიქრი საერთოდ ჩანაფიქრი რაღაც ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით თქვენ ჩანხართ აი ასე მაგრამ როგორი სურვილია ეს იცით აი ძალიან დიდი სურვილია და დიდი მონდომება და თქვენ იმასაც ვერ ხედავთ რომ შეიძლება აი ამ წვალებაში და ამ აქტივობაში უფრო მნიშვნელოვანი გაუშვათ ხელიდან იცით? აი რაღაც ესეთი რაღაცა. Რაც უფრო ცდილობთ, შეიძლება აი როგორ რაღაცა ლატარის პრინციპია. ლატარის პრინციპით არის ეს ყველაფერი. მიაღწევთ მაგრამ რას მოგიტანთ ეს? Თქვენ კი დარწმუნებული ხართ, რომ რაღაცას მოგიტანთ, რაღაც კარგს. Იმიტომ რომ სურვილის ასრულებები ჩანს მრავლობითი, რაღაც აი ესე ფიქრობთ, ესე ხართ დარწმუნებული და ამისთვის მუშაობთ და ამისთვის ადგავთ ნაბიჯებს. მაგრამ აფარებული გაქვთ საერთოდ სახეზე სურვილი, სურვილით გაქვთ დაბნელებული დგონება. Და ნაბიჯი სად უნდა გადადგათ? ნახეთ, შემდეგი ნაბიჯი სად არის? სად უნდა იყოს შემდეგი ნაბიჯი? Amitom, ესე იგი, ამ არგანის მიხედვით ჩანს, რომ ადამიანი წელში გაწყვეტამდე მუშაობს, იმისათვის, რომ თავის დასახულ მიზანს მიაღწიოს, მაგრამ ძალიან შორს ვერ იყურება. Რამდენად არის საჭირო კი აი ასეთი წვალება მისთვის? თქვენი სურვილი, მიზანი, თქვენი მოწოდება, ნახოთ. თქვენი სურვილი, თქვენი მიზანი, თქვენი მოწოდება, აი, არის ეს. Ეს არის ძალიან მრავალმნიშვნელოვანი არგანი. Აქ ჩანს სურვილი პარტნიორთან დაკავშირებით, პარტნიორთან ურთიერთობის აღდგენის, შერიგების, აგრეთვე ფინანსური, ფინანსების მოპოვების, მემკვიდრეობის მიღების, უძრავი ქონების შეძენის. ეს არის ძალიან მრავალმხრივი არგანი. ადამიანი, რომელიც მოიპოვებს აი ამ წარმატებას, იქ ძალიან დიდი ალბათობაა, რომ წყალქვეშა დინებები იყოს. Ბევრი მოწინააღმდეგე გაგეჩნდებათ, ბევრი მოშურნე გაგეჩნდებათ და ეცდებიან რომ თქვენ გაგიპუჭონ საქმე. ამიტომ ვინც მოიპოვებს ასეთ დიდ წარმატებას, დიდი სიფხიზლე მართებს, დიდი სიფხიზლე, რომ ნეგატიურმა ძალებმა, წყალქვეშა დინებებმა, მოშურნე ადამიანებმა, აგრესიულმა ხალხმა არ გაგიპუჭონ საქმე. ძალიან დიდი სიფრთხილე. მესამე, გაწვალებთ ეს გზა, რა გზაზედაც გეხართ, გაწვალებთ. Აქ ჩანს, ნახეთ, აქ ჩანს თქვენი მსვლელობა, თქვენი დიდი სურვილი. Სურვილი, რომელიც
ai დასახული გაქვთ მიზნად და მორჩა. Ეს არის ცეცხლის ნიშანი, კვერთხები არის ცეცხლის ნიშანი, ცეცხლის სიმბოლო. Da, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ გაქვთ ისეთი გამოცდილება და ცხოვრებისეული სიბრძნე არ გაქვთ, არ გაგაჩნიათ. Თქვენ რომ იყოთ გამოცდილი, მაშინ აი ასეთნაირად, ასეთი შემართებით არ დაიწყებდით ბრძოლას რაღაცის მიღწევისთვის. Ყოველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ესე ჩანს. მეოთხე, რატომ ვერ ცვლით კურსს? Ან საერთოდ გინდათ კი კურსის შეცვლა? Არ გინდათ კურსის შეცვლა. Თქვენ გონიათ, რომ ეს კურსი მიგიყვანთ თქვენ ჩანაფიქრამდე. Აქ ჩანს უფრო გრძნობები. Გრძნობები, მე მგონი უფრო ეს ეხება გრძნობებს. Თქვენ და თქვენს გრძნობებს. Ба внахот თქვენი გრძნობები და თქვენი ადრესატი. Როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში თქვენი ადრესატი? Ვის მიმართაც ამჟღავნებთ ამ გრძნობებს? Თქვენი ადრესატი, თქვენ გაბედნიერებთ თუ რა ქვია იმას, ეს ურთიერთობა. გაბედნიერებთ, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ურთიერთობა, რომელიც არც ისეთი ia vardit arari mopenili, arts iseti advilat miqcevadi araris. Tkven khart molodinis rejimshi, tkven gindat ragatsa nabijebis gadadgma da darzmnebuli khart rom es nabijebi mogitant siketes. Aba vnakhot ras mogitant es nabijebi. Ki mogitant siketes, mogitant. Tsarmatebas mogitant es sikete da ramdenat dagekhmarebat tkven am gzaze. Aba vnakhot es tsarmateba. Ramdenat dagekhmarebat es წარმატება თქვენ. Გარკვეულწილად დაგეხმარებათ, კი ბატონო, მაგრამ როგორც ასეთი, აი, ჩვენ ხომ დავიწყეთ საუბარი ასე, რომ ეს გზა მიიყვანთ ტაძრამდე? Მაშინ აქვე გეტყვით, რომ ეს არ არის ის გზა, რომელიც მიიყვანთ ტაძრამდე. Შემდეგ, მეხუთე. Რა გზას გთავაზობთ აბა სამყარო? Რა გზას გთავაზობთ სამყარო, ნახეთ. Აი, ეს არის ეს გზა. Აი, ეს არის უკვე მიზნების მიღწევა. Ეს არის უკვე თქვენი გზა. Ეს გეკუთვნით უკვე თქვენ. Ვნახოთ ახლა, თქვენ შეიძლება თქვენ თქვათ, რომ აბა რა ვიცი მე ახლა, რომელი გზაა ჩემი, რომელიც მიმიყვანს აი აქ სურვილების ასრულებასთან. ვიცი, არ ვიცი. Რომელი გზა მიყვანს აძრამდე. Თავის დროზე მოვა ეს ყველაფერი. Ყოველ შემთხვევაში, ეხლა აწმყოში რა გზაზე და გეხართ, ეს გზა არ არის ის გზა, რომელსაც თქვენ აზრამდე მიყავხართ. Ამ გზას შეუძლია მხოლოდ თქვენ მოგიტანოთ ჭკუა გონება, გამოცდილება, ცოდნა და ისწავლოთ ნაბიჯების გადადგმა. Აი ეს. Ნახოთ აბა, ეს არის მეხუთე, რა გზას გთავაზობთ სამყარო. Სამართლიანობის არკანი ამოვიდა აქ. Კურსის შეცვლა, გზის შეცვლა გამოიწვევს ტარიყოს ერთგვარ ტრანსფორმაციას თქვენ ცხოვრებაში. Ახალი პერიოდი იწყება და ეს იქნება ტკივილიანი პერიოდი, მაგრამ ეს ამან არ უნდა შეგაშინოთ. გარდამავალი პერიოდი ყოველთვის აი ესეთია, რაღაცნაირი განსაცდელიანი, ხო? განსაცდელი შეგხვდება, იცვლება კურსი. მივდივართ. განსაცდელი შეკვდებათ, იცვლება კურსი, აი ესე. Ამიტომ არის კარგი ამ ხრივ განსაცდელი, რომელიც სტაგნაციურ მდგომარეობას ცვლის რადიკალურად და უფრო საინტერესო ხდება ასეთნაირად. განსაცდელსაც აქვს თავისი ხიბლი. ნახოთ, ახლა შევეკითხოთ სალვადორ დალის. Salvador Dalis, კითხოთ, მიგიყვანთ ეს გზა დაძრამდე? Ძალიან კარგი ტაროა ეს, Salvador Dalis ტარო, მინდა გითხრათ. მიგიყვანთ ეს გზა დაძრამდე? მიგიყვანთ ჩემო კარგო, იმ შემთხვევაში თუ თქვენ წარსულისკენ არ დაიწყებთ ყურებას, როგორც აი ამ არკანზე ჩანს, ნახეთ. წინ გაქვთ ქვეყნის მთელი რიგი გეგმები, მიზნები. Perspectiva, რომ აისრულოთ ეს თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ იყურებით უკან, ვიღაცისკენ. ვიღაცისკენ იყურებთ, კონკრეტული პიროვნებისკენ იყურებით, რომელიც არის უკვე ენერგეტიკულად
დასუსტებული. Ამიტომ არ გირჩევთ მის კენყურებას, გააგრძელეთ გზა. Ეს შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება ან სიტუაცია, არაფრის მომცემი, თქვენთვის არაფრის მომცემი სიტუაცია. Ნახოთ თქვენი მომავალი. Ანუ ვსაუბრობთ რაზე? Გზას, რომელსაც გზა რომელსაც მიყავხართ ტაძრამდე. Თქვენი გრძნობები ჩანს, ჩემო კარგო. Გრძნობები და რო ფიქრობთ, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, არჩევანის წინაშე დგეხართ, საკუთარ თავს ეწინააღმდეგებით, რა იქნება, როგორ იქნება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ამოდის პიროვნება, რომელიც არის ძალიან მომხიბლავი თქვენთვის, ძალიან მაცდური, რომელზედაც გეფიქრებათ, მაგრამ თქვენ შორის არის შეიძლება ითქვას ძალიან დიდი ბარიერი, რომელიც, რა ვიცი, როგორ გადალახავთ, მე არ ვიცი. პიროვნება, რომელიც თქვენზე ბრძანებლობს, ბატონობს. Ანუ სიტყვიერ ბრძანებლობაზე არ ვამბობ, მე აქ არ ვამახვილებ ყურადღებას. Მე ვამბობ, თქვენ ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ. გესმით? თქვენ ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ. ერთგვარი დემონი, ერთგვარი ენერგეტიკული ქანქარა, რომელმაც თქვენ დაგიმორჩილათ. Და ვნახოთ ოშო ძენ ტაროსაც შევეკითხოთ, მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე? Რა გზაც ჩანს ახლო მომავალში? Შეიძლება ადამიანი ისე წავიდეს ამ ქვეყნიდან, რომ მან ვერ მონახოს თავისი გზა. Აქ ჩანხართ, ნახეთ, სამყაროსთან დაახლოებული, ეს უკვე ძალიან კარგია. სამყაროსთან დაახლოებული, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. Და მინდა გითხრათ, რომ აი განვლილი წარსულის გამო თქვენ სამყარო გიგზავნით დიდ საჩუქარს ახლო მომავლიდან. აი ესეთი ინფორმაცია ჩანს. Ძალიან კარგი ინფორმაცია და მეორე არკანის მიყურებს. Აი აქ თქვენი გამოვიძება ჩანს, თქვენი გაცნობიერებულობა ჩანს, რომ ადამიანი, რომელიც გადაფასებას მოახდენს, რა მოხდა შარშანგი არა და რა ქვია მას. Რა მოხდა წარსულში და რა იქნება მომავალში? Რა მოგიტანათ წარსულმა, რას მოგიტანთ მომავალი? Მაგრამ თქვენ ახლა უფრო გაძლიერებული ხართ და ბევრი რამის აღარ გეშინიათ უკვე. Რაც ადრე გაშინებდათ, ახლა ის აღარ შეგაშინებთ. ესე საერთოდ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ორი ძალიან კარგი არკანით. დავაგვირგვინოთ ეს ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ჩვენს ვისაუბრეთ ასე თემაზე. Რამდენად მიგიყვანთ თქვენ, რამდენად კი არა და მიგიყვანთ თუ არა ეს გზა ტაძრამდე? აი ეს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლობა, მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და დამშვიდებულიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.